დაბოტოქსებული დაქალები. Просто ეს რა გამიკეთო? როგორ დამტოვა და როგორ მიმოწოვა? გაიგრია საერთოდ მურთაზი, გაიგრია ჩემი ცხოვრები და გთხოვთ ახალ მიხსურს არიზონის კარგი. მურთაზი თუ ლუკა? ხოლოც ობრაზდები თავის სახელს ვეძახი მურთაზა სწორედ. Просто ვიში გამცველა. Просто რა? Просто ვიში გამცველა. აი, შემშალა ამ ამბავმა რა. შოქში ვარ ჩვეულებრივად. აი ხა დანა რო დამარტყა, დედას ვიცავარ სილიკონი არ გამომივა. Просто იცი რა, წის ყველაზე მეტად რო ვიში გავცვალა თავისულთან, თავისულთან მიღალათ. აი თამარ ხტები. მე თავს გაფიცებ ახლა რა პონტია, ცოლია. ის გეკმარია და რა ქნას? ხადავ გოგო, მე ძალიან ჩაულებრივი გოგო, ვაფშე არაფერი არ აქვს ტიპშოს გაკეთებული, ყველაფერი თავისია. ვაფშე ცოლი რა ფენომენია ვერ გავიგე საერთოდ. აი, ვაფშე რა ცოლი პროსტა ვერ ვიცი, ვერ ხვდები რა. აუ გაგვიმარჯეს რა და მურთანას გარეშე ყოველთვის კარგად ვიკნებით, რაც არ უნდა იყოს. გოგო მოსოკ, აი აღარ მინდა მეტი. არა, როგორ არა უნდა დავი. ეს შეიძლება იყოს ყველაზე მეტად. აი ამ სილიკონების და ბოტოქსების ფუსლები გამომცემს. აუ, კაი დაწყნარდი რა მაგაზე, ნუ ნერვიულობ რა. ნუ არ არის მურთაზი და იქნება ვინმე სხვა რა, ჯემალი ვთქვათ. მიდი, მიდი ტირე, მიდი ტია მოიხე. ამოიღე განდევნა საშინელება. მიდი ტია. გოგო რანაირად ტირის? გოგო, ამას ტიფლებამდე აქვს კანი გადაჭიმული. ხოდა პირს საერთოდ ვეღარ აღებს უფრო მეტად რა. და სიცილი და ტირილი აქვს ზუსტად ერთნაირი. გოგოებო, მე გავიგე ძალიან მაგარი ამბავი. სახელმწიფო იწყებს რაღაცა პროგრამას თურმე, უფრო სწორად ჯანდაცვის სამინისტრო. აი, საყოველთაო დაბერვა. ესე ქვია. ხო და გავწევრიანდეთ მაგ პროგრამაში და დაგბერავენ ისე რა. ხო, უეჭველი უნდა გავწევრიანდე თუ გინდა, რომ აი რაღაცა უზრუნველი და დაბერილი სიმერე გქონდეს. იასნა, მარა. აუ, რა მაგარია, პროსტო სახელმწიფო სახლ რა. გაგვიმარჯოს. რა, გაგვიმარჯოს და ძალიან კარგად ვიყოთ და რა ვიცი, მაგალითი მინდა რომ ვიყო მე ყველი. გეხოწები, შენ დაწყნარდიო, გონდა რა არის ნერვიული. აუ გოშო ფიქრობდი პროსტა. აი, წყვილი რო შორდება, სილიკონი ვისთან რჩება? აი, შენ დერე მაგისტროა, ეხა შენი აზრი რა დღეშია, გოგო? აი, რა მე თქვა. აი, იცი რა ფიქრობ? ეხა იცი რა ფიქრობ, რომ თუ შევინა დავიბერო ისე, რომ თლია საღეზე გადამეფაროს, ვაფშე აი აქამდე რომ გქონდეს. მოიწე რატო? იმიტომ რომ არავის დანახვა აღარ მინდა ვაფშე. აუ, გაიხარ, მე წვიტირებ რა. ხა იცი როგორ მიყვარხარ? მთელი ბოტოქსით მიყვარხარ. გოგო, ბოტოქსით თუ გულით? უი, მე რა გულით? შენ კიდე რომელი საუკუნეა საერთოდ? გული ვაფშე ყველას აქვს და ბოტოქსი კიდე მარტო ერთეულებს. აი მე. მე ვიღაცის ტელეფონი რეკავს. რა ტელეფონი? უპასუხე გოგო, გასკდა. გოგო, რა ტელეფონი ქვითინებს? მე ნაკვითინე. კაი, დაწყე. ამ შვიდდი ახლა. აუ, რა გავაკეთე, იცი? აი, ეს მეტამორთაზამ რომ ვიჩხუბეთ და აი გაგიჟებული რომ ვიყავი, აუდეკი ფული გამოვიტარე და ყველაფერი სახეში მივყარე, მამში რაც მქონდა. მერე და რა მითხრა, იცი? ფული ხელის ჭუჭკიაო და სილიკონი ცოცხალი იყო და ის დამიბრუნეო. ხდებით პროსტა? ვიღაცა მურტალო სიტყვებით ველაპარაკებოდა. მოიცა მურტალო ვინა? ფილოსოფოსია გოგო. არც ვიცოდი, ვაფშე ხო ძალიან ნაკითხია და ვაფშე სხვაგან არ. მაგით მჯობდა. ყოველთვის მაგით. აი მე, მერე ჩვენც ვიპოვოთ ეს მურტალო და წავიკითხოთ რა. რავე. აუ, შოკოლადი შეჭამეთ ხო? 11 რა შეგჩება? აუ, შენი ცირაში შეცდი. ხელი უნდა მოგეწერა და ესე ვეღარ მიგატოვებდა. შადე გოგო, მარა იუსტიციაში არ შემიშვეს. მე ხო პირადობაში ვერ მეფთხვევი. აუ, ძალიან გამწარებული ვარ, აი ძალიან გამწარებული ვარ. მურთა შენ არ გაიხარი, არა? ნუ იცი, არაფერი აღარ მიდ
და მაგისი არაფერი აღარ მინდა ვაფშე, რას კი გაუკეთებიო ცხოვრებაში? აი, არც ხვირი არ მინდა, არც თმა არ მინდა, არაფერი არ მინდა, არც ხვირი არ მინდა, არაფერი არ მინდა, საერთოდ ვაფშე! კაი ეხა! გოგოებო! აუ, რაღაც უნდა კითხო, თქვენ მენჯებში ჩავჭებილ ხერხემართანაც ხო იდაქალებ? აუ, არა, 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 რა, გოგოში, რა დღეს ხარ, ხა? რა კონცერტები გამიმართე და რა ამბავში ხარ, რა გინდა? ძალიან მომენატრე! მოგენატრე კი არა, რა დღეს იხატკო და შემეშვი საერთოდ რა გინდა, ხა, შენ რა, რა დამღალე და რა კონცერტები აქვს და რა დღეს ხარ, შენ რა გჭირს აი? მას მასენ ვიცი ჩხუეთმენ ძალიან გიყვარს შემეშვი გოგო შემეშვი და დავანებე თავი მინდა მომისმინე გოგო ერთ სამით ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ რა ოღონ შემეშვი და თუეში მოგცემ 3000 დოლარს ოღონ თავი დავანებე რა არ შენი ნერვები მაგ დაკენი დრო ვინა კაი დაწინო გოგო ჩვენ შეიძლება ჩვენი სიყვარული ძალიან მყარი იყო. და საყვარელი მელეხი ხარ, ურთას. და ისე შემეჩვი და 3000 და ეგ არის შემეჩვი. გამანებე თავი. ვინ არის ეს არ წაიღო ეს ტვინი მართლა. ვინ მე კი 20?